აჭარაში ერთდროულად რამდენიმე მისამართზე სპეცოპერაცია მიმდინარეობს. წინასწარი ინფორმაციით დაკავებულია ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი რამდენიმე ადამიანი. შინაგან საქმეთა სამინისტროში ჯერჯერობით კომენტარი არ გაკეთებულა. დეტალებს დარეჯან ჩხიკვაძე აზუსტებს და ის ქრონიკის პირდაპირ ეთერშია. ლევან, შინაგან საქმეთა სამინისტროდან ჩვენ ველოდებით დამატებით განმარტებას მიმდინარე სპეცოპერაციასთან დაკავშირებით, ამბობენ, რომ განცხადება დღის განმავლობაში გაკეთდება და დეტალებს სწორედ ამ ბრიფინგზე იტყვიან. ამ დროისთვის ცნობილია ის, რომ სპეცოპერაცია მიმდინარეობს ქობულეთსა და ბათუმში ერთდროულად რამდენიმე მისამართზე უკვე დაკავებულია რამდენიმე პირი, მაგალითად ლერმონტოვის ქუჩაზე ბათუმში ვიმყოფებით ჩვენ და ამ ქუჩაზე ორ მისამართზე უკვე ჩატარდა სპეცოპერაცია და სამართალდამცავებმა უკვე დააკავეს ორი პირი. პარალელურად გორგასლის ქუჩაზე, ასევე ელიავას ქუჩაზე მიმდინარეობს სპეცოპერაციები. მისამართები ძალიან ბევრია, დაკავებულია არაერთი პირი, ყველა პირი კი არის კავშირში ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან. უფრო კონკრეტულად რა სქემაზეა საუბარი და ვინ არიან დაკავებულები, ამ დროისთვის ჩვენთვის არის უცნობი, როგორც აღნიშნე, განმარტებებს ველოდებით სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროდან და ისინი იტყვიან, ისაუბრებენ დეტალებზე. გეტყვით იმასაც, რომ ასევე საქმეში ფიგურირებს, აღნიშნულ საქმეში ფიგურირებს ეგრეთ საზღვარგარეთ მყოფი ეგრეთ წოდებული რამდენიმე კანონიერი ქურდი. მადლობა დარეჯან ჩხიკვაძე, გვერდებოდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში.